მებით მადლობას გიხდით მობრძანებისთვის და თხოვთ გაგვაცნოთ ბატონი მიშელის ჩამოსვლის კონკრეტული მიზანი საქართველოში. ბატონი მიშელი ელეფტერიადესი არის ცნობილი პროდიუსერი, ბიზნესმენი, წარსულში პოლიტიკური ფიგურა ლიბანში, ასევე ძალიან პოპულარულია მთელ არაბულ სამყაროში, არის მფლობელი რამდენიმე ღამის კლუბის, მიუზიკ ჰოლის ლიბანში, ბეირუთში, დუბაიში, კატარში, ასევე ბელგრადში, ასევე აქვს ჩამწერი სტუდია და ძალიან ბევრ ცნობილ მუსიკოსებთან თანამშრომლობს, ელეფ რეკორდის პატრონია, ასევე საკმაოდ ცნობილი პიროვნება არა მარტო არაბულ სამყაროში, არამედ ევროპაშიც და არის მხატვარი, კომპოზიტორი, მუსიკოსი და რაც მთავარია ძალიან ხელოვნებაში და კულტურულ სამყაროში ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი აქვს გაკეთებული. და იმ დღეს ახლა იმყოფება თბილისში, არის Red Bull-ის მოწვევით ჩამოსული, ეს მსოფლიო ტურია და რადგანაც ჩვენ სუხიშვილების ნაციონალურ ცეკვებთან აქვს ასევე 7 წლიანი უკვე ურთიერთობა და თანამშრომლობა, ჩვენ არაერთხელ ვიყავით ჩასული ლიბანში მისი ფირმის მოწვევით, ამიტომ ჩვენც გსტუმრობს საქართველოში ჩამოსვლა ყოველთვის მისი ძალიან დიდი სურვილი იყო და გამოიყენა ეს შემთხვევა და აი დღეს თქვენს წინაშეა წარდგენილი. პირველად არის საქართველოში. პირველად არის. მუშაობ გადავიდოდით შემთხვევით. მოკლედ ტრეილერს გაჩვენებთ, როგორ მას საფრანგეთის თავდაცვის მინისტრი, ლიბანის ყოფილი პრემიერ-მინისტრი და მოკლედ სამოგენერა შეგეძლოთ. Il a surtout une histoire, comme souvent les hommes caractérisés comme cela, ils ont une vie derrière eux. Alors, le cas de Michel, c'est qu'il a eu une vie. Il a toujours été résistant. Il a même combattu. Il n'était pas toujours du bon côté, c'est-à-dire celui qui gagnait, mais il était résistant. Chaque fois qu'on me parle de Liban, je demande des nouvelles de ce phénomène électoralial pour savoir ce qu'il devient. Michel ميال للعمل الحاسي. اجى ميشيل لعندي على فرنسا واقترح علي فكره انه يعمل مقاومه مسلحه ضد الهجوم السوري في لبنان. بطبعه كان مناضل وناشط ثابت وصلب يعني ومعاند وبعده ما زال يحتفظ بالطبع لليوم. يعني في نوع من الايدنتيفيكاسيون مع الشخصيه علشان هيك مع فارق العمر بيعتبرني مثل بيي وانا كمان بعتبره مثل ابني. Ça n'est pas original de trouver comme mot original, mais je dirais ça. Et la deuxième des choses, c'est courageux. J'ai fait donc cet éloge du militant de base qu'il a été, du musicien, de l'écrivain, de l'homme amateur des beaux-arts aussi, de peinture. Mais je crois aussi que c'est plus que cela et que certainement dans le Liban qui vient, il devrait occuper une place plus grande. Je pense que Michel Eleftheriades fait partie de ces personnes qui, si elles n'existaient pas, il faudrait les inventer. Je dirais de lui que c'est véritablement un cosmopolite au sens le plus noble du terme, un internationaliste qui en a eu assez de ces divisions de l'humanité. Michel كان من اللي تطلع بالصف كله بتلاقي في حدا مختلف بمعنى انه منه جزء من الكليشيه اللي الكل يعني بيكونوا ورا من نحن بالمدرسه كان عنده شيء مختلف. شو هو الشيء المختلف؟ كل مره يعبر عنه بطريقه كمان مختلفه. يعني كان عنده طريقته بانه يكون مغير عن الباقيين، يكون مش شخص هيك كونفورميست ماشي مثل ما الكل بيمشوا. I find him someone that's a combination of having a sense of extreme idealism
to the point of... This is available on YouTube. It's the trailer. It's 5 minutes, so we don't have to see it all. Those of you who are interested could go on YouTube and watch it. C'est un film qui est fait par un réalisateur français qui fait une recherche sur mon parcours, qui a fait des interviews avec des gens qui m'ont connu et qui utilise aussi beaucoup des archives quand j'étais à Cuba. Et là, on va probablement, on a eu l'accord, mais on n'a pas eu encore l'interview avec Fidel Castro. Alors, je suis ici parce que ça fait très longtemps que j'avais envie de venir en Géorgie. Parce que l'histoire de ce peuple et la géographie de la Géorgie ressemble énormément au pays d'où je viens, à savoir le Liban. Nous, on est aussi un petit pays juste à côté d'un voisin qui fait 20 fois notre taille. Notre histoire est faite d'invasion et de guerre. Et on a toujours été la victime des grands axes, c'est-à-dire que quand on était occupé par les Ottomans, on était occupé durant 400 ans par les Ottomans, les Anglais, les Français, les Russes manipulaient aussi au Liban. Et on a toujours été en conflit non-stop depuis la création et l'existence de ce pays. ჩვენი ქვეყანაც იყო ერთგვარი მსხვერპლი დიდ ინტერესთა გადაკვეთისა 400 წლის განმავლობაში ვიყავით ოსმალთა იმპერიის ბატონობის ქვეშ, ასევე მანიპულირებას უკეთებდნენ ამ ქვეყანას როგორც რუსები, ასევე ფრანგები, ასევე ძალიან ესე ვთქვათ რთული ისტორია. Et mon histoire personnelle est aussi une histoire de combat. J'ai commencé à me battre. Enfin, j'ai commencé à militer politiquement à l'âge de 15-16 ans et j'ai pris les armes à l'âge de 17 ans et je me suis battu à la fin de la guerre civile libanaise. Ჩემი პირადი ისტორიაც ერთგვარი ბრძოლა არის. მე პოლიტიკურ ბრძოლაში 15 წლის ასაკიდან ჩავერთე, იარაღი ავიღე ხელში 17 წლის ასაკიდან და ფაქტურად ლიბანის სამოქალაქო ომამდე, ომის პერიოდამდე ვიბრძოლე. J'ai fondé mon propre mouvement de libération, les mouvements unis de la résistance, qui comptait 1500 combattants sous mon commandement. Ce qui ne m'empêche pas qu'à l'origine, j'avais du talent artistique que j'ai mis en veilleuse, j'ai mis en hold, pause, durant plusieurs années, parce qu'on ne peut pas être sur le front et en train de composer de la musique ou ça fait pas, c'est un peu, mais les deux choses peuvent exister en une même personne. C'est-à-dire on peut être un bon commandant de guerre et avoir du talent artistique, ce qui pour les gens parfois semble contradictoire. მაგრამ ამან ხელი არ შეუშალა, ასე ვთქვათ, ჩემი ხელოვნებით გატაცებას და ჩემს ნიჩს ამ სფეროში. აი ამ ბრძოლის პერიოდში ერთგვარად მოცდის რეჟიმში გადავიყვანე ეს ჩემი ინტერესი, რომელიც უკვე შემდგომ, აი ამ პერიოდის შემდგომ ისე გაღვივდა და გამბავითარე. მაგრამ ეს ორი რამ ერთმანეთს ხელს არ უშლის. იყო ერთდროულად კარგი მეთაური ბრძოლის ველზე და ასევე დაინტერესებული იყო და შემოქმედებით საქმიანობას ეწეოდა. J'ai été forcé à l'exil quand on a perdu la guerre.
j'ai été en France, mais on a demandé mon extradition pour le Liban, donc j'ai continué pour Cuba. საფრანგეთში ვიმყოფებოდი ამ პერიოდში და მოითხოვეს ჩემი ექსტრადირება ლიბანში და ამიტომ იძულებული გავხდი რომ კუბაზე წავსულიყავი. Et des années plus tard, c'est-à-dire là je vous parle du début des années 90, mais au milieu des années 2000, vers 2004, 2003, 2004, 2005, j'ai commencé à penser que je dois investir mon expérience dans un projet qui peut faire changer la manière dont le monde est dirigé. ეს დაახლოებით 90-იანი წლების პერიოდზე მთვევა უფრო მოგვიანებით 2000 წლიდან 2005 წლებში მე ვთქვი რომ მე უნდა მთელი ჩემი ძალისხმევა ჩავდო პროექტში რომელიც შეცვლის ასე ვთქვათ მსოფლიოს არსებობას. Le projet peut sembler, enfin je pense que vu comment vous me regardez maintenant vous pensez peut-être que je suis pas très normal, que c'est un projet un peu de mégalomane ou de fou, mais je pense que c'est les fous et des gens qui pensent autrement qui ont changé l'histoire. C'est-à-dire que les gens qui pensent normalement n'ont jamais fait grand-chose. აი ამ პროექტთან დაკავშირებით რომ გეტყვით შეიძლება თქვენ ჩათვალოთ რომ მე ცოტა არანორმალური ვარ, რაღაც მეგალომანიური იდეები მაწუხებს, ცოტა გიჟი ვარ, მაგრამ მხოლოდ აი ამ ტიპის ადამიანებმა, არანორმალურმა ადამიანებმა შეძლეს მსოფლიოს ისტორიაში რაღაცის შეცვლა. ადამიანები რომლებიც ნორმალურად აზროვნებენ და ფიქრობენ, დიდ ვერაფერს ვფლიან. Donc j'ai lancé une idéologie qui rassemble maintenant plus de 300 000 personnes à travers le monde. მე ასე ვთქვათ საფუძველი ჩავუყარე იდეოლოგიას, რომელიც დღესდღეობით მსოფლიოში უკვე 300,000-ზე მეტ ადამიანს აერთიანებს. Ce n'est pas une secte. ეს არ არის სექტა. Je ne fais pas un seul dollar, je dépense sur ce projet, il n'y a aucun income de ce projet. მე ერთგვარ ინვესტირებას ვაკეთებ ამ პროექტში, მაგრამ არავითარი ამონაგები არ მაქვს უკან. Il y a eu des reportages sur Euronews, sur la télévision nationale espagnole, sur ZDF, dans le Washington Post, dans le Los Angeles Times, dans plein de médias à travers le monde, dans El País, El Mundo, La Repubblica, Hurriyet en Turquie. Tous les grands médias du monde se sont intéressés au projet du Nouristan. ანუ ამ პროექტთან დაკავშირებით რეპორტაჟები გავიდა ფაქტურად მთელი მსოფლიოს მასშტაბით ძალიან დიდი მედია საშუალებებით, იგივე Euronews-ი, ესპანეთის ეროვნული არხი, სხვადასხვა პრესის საშუალებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ დაინტერესება ამის მიმართ ძალიან დიდი. Et je pense que le nom qui paraît un peu comme un gadget, comme un gimmick, parce que ça fait pas très sérieux le nom du Nouristan, le pays de nulle part, mais c'est aussi une volonté délibérée, parce que je pense que c'est un moyen d'attirer aussi l'attention. Donc c'est une démarche inverse que les autres politiciens. Les autres politiciens essayent de vendre des idées qui n'ont aucun contenu et qui n'ont aucun sens, qui n'ont aucune profondeur, mais d'une manière très sérieuse. Donc le packaging, il est sérieux, mais le contenu c'est de la merde. Je ne sais pas comment tu vas traduire ça. Mais ანუ ჩვენი იდეა არის განსხვავებული იმ იდეებისგან, რომელსაც პოლიტიკოსები ზოგადად თავაზობენ. ანუ მათი შემოთავაზებული იდეები შეფუთვა ძალიან კარგია, მაგრამ არანაირი სიღრმე არ გააჩნია მას და არანაირი მნიშვნელობა და დატვირთვა. ეს არის ერთგვარი ცოტა უხერხული სიტყვა იხმარა, მაგრამ ცოტა შერგულებულად გეტყვით, ერთგვარი ნაგავი, რასაც ისინი თავაზობენ. Moi ce que je fais c'est le projet il est très sérieux, le contenu il y a un projet philosophique, culturel, économique, social. Je propose des solutions à plein de problèmes, mais le packaging il n'est pas très sérieux. Le nom Nouristan, ma manière de présenter la chose, de m'habiller, de parler,
je ne prends pas la chose très au sérieux. C'est-à-dire que le packaging, il n'est pas sérieux, mais le contenu, par contre, il est vraiment consistant. Et il a été travaillé avec des spécialistes du monde entier. ანუ თვითონ აი ამ პროექტით მე ძალიან ბევრ გამოსავალს თავაზობ სხვადასხვა სფეროში, ეს იქნება კულტურულ, ეკონომიკურ თუ სხვა საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ თვითონ აი ეს გარეგანი მხარე შეფუთვა ამ პროექტის არ არის ძალიან სერიოზული. თვითონ აი როგორც მე ვიცვამ, როგორც მე ამას წარმოვადგენ, თითქოს გარეგნულად ჩანს, რომ ეს არ არის სერიოზული, მაგრამ არის სრულიად საპირისპირო ამას აქვს ძალიან ღრმა არსი და ძალიან სერიოზული მიდგომა და სხვადასხვა სპეციალისტების აზრს ვიყენებ აი ამ გამოსავლის. შეკითხვა მაქვს უკაცრავად, ანუ კარგად ვერ გავიგე რა ტიპის გაერთიანებაზეა საუბარი და ზოგადად რა იდეის გარშემო არიან ეს ადამიანები გაერთიანებული და იქნებ განგვიმარტოთ. I was coming to that. C'est un projet qui propose de changer, enfin c'est une idéologie qui se propose de changer le monde tel qu'on le connaît aujourd'hui. C'est-à-dire que tous les rapports de force et que toutes les lois qui régissent la politique internationale maintenant et les rapports entre les pays peuvent être changés. C'est un momentum international où le monde a besoin d'une nouvelle idéologie. Parce que ce qu'on nous propose maintenant, que ce soit la droite ou la gauche, c'est presque la même chose. Ce qui diffère, c'est de petits pourcentages sur la retraite, mais c'est le moment de présenter une nouvelle vision qui n'a jamais été proposée avant. Et je vais expliquer ce que c'est. ანუ ეს არის იდეოლოგია, ეს არის ასე ვთქვათ პროექტი, რომელიც თავაზობს დღევანდელი არსებული მსოფლიოს შეცვლას, ანუ ყველა იმ ძალთა თანაფარდობის, იმ ურთიერთობების, რომელიც დღეს არსებობს ქვეყნებს შორის, იმ კანონების, რომელიც მოქმედებს აი ამის შეცვლას და ჩვენ ხელოვნების საშუალებით ხდება თუ არასამთავრობო ორგანიზაცია თუ მაინც გაუგებარი რჩება ჩვენთვის. Ça se passe au niveau culturel ou à la base des ONG ou non, non. Non, mais j'ai dit que j'arrive sur ça. C'est la nouvelle vision, c'est que au lieu d'être gouverné par des politiciens, c'est premièrement de faire tomber tous les gouvernements. Et je commençais par ça en 2005, c'est-à-dire bien avant, j'ai proposé les moyens de faire tomber des gouvernements à travers les réseaux sociaux et à travers Internet. 6 ans avant les révolutions arabes. ანუ მე მივდივარ აი ზუსტად იქით იმ თქვენ შეკითხვაზე პასუხისკენ მივდივარ ზუსტად რომ ანუ ეს არის ჩემი იდეა არც მდგომარეობს იმაში რომ შეიძლება ქვეყნები არსებობდნენ მთავრობების გარეშე და მე ეს იდეა ჯერ კიდევ 2005 წელსში წარმოვაყენე რომ შეიძლება ანუ რაღაცა გლობალური იდეა ასე ვთქვათ იდეოლოგია მე ვთქვიო რომ სოციალური ქსელების საშუალებით მაგალითად შეიძლება მთავრობების გადაგდება ის რაც მოხდა მერე მოგვიანებით არაბულ ქვეყნებში. Et au lieu d'avoir par exemple le PIB, le produit interne brut de chaque pays, on aura un produit international brut, c'est-à-dire une économie globale, pas des économies séparées, une économie mondiale. ანუ და იმის ნაცვლად რომ ყველა ქვეყანას ჰქონდეს თავისი ერთიანი შიდა პროდუქტი, იქნება ერთიანი საერთაშორისო შიდა პროდუქტი, ანუ იქნება გლობალური ეკონომიკა. რამდენად ლეგალური არის თქვათ ეს ორგანიზაცია თუ არის ქვეყნები სადაც აკრძალული არის, ანუ ძალიან ისეთ Non. Ça n'a pas encore été interdit. Ce qui sauve un peu la chose, c'est qu'il y a le côté, un peu comme j'ai dit, le packaging qui n'est pas très sérieux. Donc, mais ça grandit et ça ne s'attaque pas à un seul pays, ça s'attaque à tout le système. C'est-à-dire que je considère que mes ennemis, c'est les 193 pays reconnus par les Nations Unies. ჯერ აკრძალვა ორგანიზაციის ამ იდეის არ მოხდა რაღაც ერთ ქვეყანაში და ეს ერთგვარად მას გადაარჩენს კიდევაც ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცა არასერიოზულად აღიქვამენ, იმიტომ რომ ეს შეფუთვა არ არის ესე ვთქვათ სერიოზული. მე არ ვაკეთებ აქცენტს ერთ კონკრეტულ რომელიმე ქვეყანაზე, მე ასე ვთქვათ ვუტებ მთელი მას 93 ქვეყანას, რომელსაც აღიარებს გაერო. No, it's not anarchy. No. I took. Do you want to speak in English? It's easier, directly in English. And if there's something that's, she can translate also. Yes, from English. You can translate.
So the idea is that I did an eclectic system where I took from the different system that existed the best part of it, because I consider that any system that attracted some people for some time had something good in it. When it fell, we should not throw the baby with the water of the bath. So we should keep the baby and throw only the water of the bath. And we can create a system that has all the interesting things of a system that collapsed, like even systems like National Socialism or like communism. Like now I consider that capitalism is collapsing all around. So we should keep the best of these systems and create a new system as economy and as a political approach. But it should not be, we should not accept anymore to be ruled by politicians, because a politician by definition is someone who knows how to lie better than the others. So I consider that politicians should be treated like any society treats thieves or criminals. So we have to put them aside, and the people who are allowed to rule are people who proved themselves outside politics. So people who had between the age of 22, 24 when they graduated from university till retirement to prove that they are good in any discipline. Then those people, instead of going to retirement, we can use their talent, because those people prove to us that they are brilliant. A brilliant doctor or brilliant engineer is someone who's smart. So at the age of 60, someone who has this experience and who proved that he is smart is entitled of taking the good decisions. So those people, we will get them from all around the world, and we'll create the Senate of Elders. And in the Senate of Elders, that's where all the power would be gathered. So it's people from different races, different religions, different backgrounds, who will come and take decisions for the entire planet. These are people that we can trust. But I'm against the politicians, and again, I'm against democratic systems, because democracy brought to power Hitler in 1933. Democracy will bring all Islamists to power in the Arab world. Within few months, we will have the Arab world ruled by Islamists who will apply the Sharia, and they will be democratically elected. In the United States, because of democracy, lobbies and groups of special interests are being able to get whomever they want to power. So no democracy. But when I say no democracy, it does not mean dictatorship, because what's happening now is when you say, I'm not with white, they will say, you are with black. No, I mean, there is red, there is blue, there is green. It's not white or black. And in the book that will be released by Gallimard is the biggest French publisher, and we'll be releasing the book called We Have the Solution, and it's the manifesto of Nowaristan. I explain the ideas. It looks absurd, but as Einstein used to say, if an idea does not sound absurd at first, then there's no hope for it. So I think any big idea, even, I mean, regardless, I know that all of you are here allergic to communism, but when Karl Marx used to speak about writing the Capital, even Jenny, his wife, and his best friends were saying, like, the guy is totally crazy. Who would ever read this book? Who would ever apply these theories? Yet these theories, just after 60 years after it was published, 67 years after it was published, there was a revolution in Russia, and it ruled the biggest part of the world for more than 70 years. So this is the proof that sometimes ideas who sound absurd can have a big future. It does not mean that any absurd idea would have a future. Maybe 7 years ago I would have not be so sure of myself, but when I see very brilliant brains like Noam Chomsky, like the people that you will see in this documentary, who are speaking and defending my idea, then I think, and when I see that 300-person, all intellectuals and universitarians joined this project, I think that there is hope for it. D'accord. Იცით, მაინტერესებს იმ 300,000 ადამიანიდან, ვინც ამ იდეოლოგიას პირველად დაუჭერა მხარი, ვინ არიან ყველაზე მეტად რა ეროვნების წარმომადგენლები, რა პროფესიის ხალხი და მათ შორის თუ არიან ისეთი ხალხი ცნობილი სახელები.
idées de quelle profession? Il y a de tout. Il y a des philosophes, des artistes, il y a des gens qui sont intéressés, qui n'ont pas vraiment déclaré mais qui sont venus me voir. Par exemple, parmi les personnes qui sont venues me voir, il y a Zucchero, il y a Sting, il y a qui ont pris l'avion et qui sont venus me voir, pas pour du travail, mais pour me parler de cette vision. Il y a des filmmakers tels que Mathieu Kassovitz, il y a un ancien ministre des Affaires étrangères, président du Conseil constitutionnel comme Roland Dumas. Il y a l'avocat Jacques Vergès qui a été l'avocat de Carlos, l'avocat de Milosevic, l'avocat de Pol Pot, l'avocat des plus grands noms, et qui a été intéressé par ce projet. Donc j'ai donné des conférences dans des universités à travers le monde entier, et ça continue à... ყველა ტიპის ადამიანი და ყველა პროფესიის და სფეროს ადამიანია ამაში გაერთიანებული არიან ფილოსოფოსები, ხელოვანი ხალხი, კინორეჟისორები, მაგალითად ეს ადამიანები მოვიდნენ ჩემთან შესახვედრად სპეციალურად, მაგალითად Zucchero, Sting სპეციალურად ჩამოფრინდნენ ჩემთან შესახვედრად, ასევე ისეთი ადამიანები, მაგალითად ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრის საფრანგეთის Roland Dumas, ძალიან ცნობილი ადვოკატები, რომელიც მილოშევიჩს წარმოადგენენ პროცესში და ასე შემდეგ დახმაურებულ პროცესებზე მუშაობდნენ. ძალიან ბევრ უნივერსიტეტში გამიმართავს პრესკონფერენციები. ანუ არის ხალხი, ძალიან სერიოზული ხალხი, რომელიც ამ იდეას საინტერესოდ მიიჩნევს და იზიარებს. და მკვეთრად დაპირისპირებული მხარეს ვინ წარმოადგენს, ესე ვთქვათ, აი ვინც აი ამ მკვეთრად ეწინააღმდეგება ამ იდეოლოგიას. I think that par exemple, l'administration américaine, j'étais blacklisted avant. Et en 2010, j'ai reçu une invitation par le Department of State de Madame Clinton, et on m'a invité en invitation officielle aux États-Unis. Et j'ai été là-bas et j'ai été écouté au Department of State, et ils étaient intéressés de savoir quel est vraiment ce projet et ce que je propose. Donc j'ai été 12 jours invité par le gouvernement américain, et je considère que on the long run, c'est eux qui vont être les premiers à vraiment me combattre. Maintenant, j'ai pas vraiment de gros problèmes avec eux, mais je suis un peu boycotté par plusieurs médias. Donc je pense qu'il y a eu, et mon nom a été cité dans les Wikileaks plus de 20 fois. Donc on peut voir qu'il y a ils savent parce qu'ils voient aussi, quand je passe dans les télévisions arabes, sur Al Jazeera ou toutes les autres télévisions arabes, le taux de rating que je fais. Donc j'attire énormément la jeunesse arabe, et je pense que c'est là-bas que ça va commencer à bouger, dans le monde arabe avant d'autres pays. ძალიან დიდი წინააღმდეგობა მქონდა თვითონ შეერთებულ შტატების ადმინისტრაციასთან 2010 წლამდე შავსიაში ვიყავი შეტანილი, ასე ვთქვათ, მაგრამ 2010 წელს სახელმწიფო დეპარტამენტიდან, კონკრეტულად ქალბატონი კლინტონისგან მივიღე მოწვევა, შეხვედრა ჰქონდა სახელმწიფო დეპარტამენტში, მომისმინეს ძალიან ყურადღებით თუ რას წარმოადგენდა ეს ჩემი იდეა, რაში მდგომარეობდა, და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდ წინააღმდეგობას სწორედ მათი მხრიდან უნდა ველოდო, იმიტომ რომ მე უკვე ვგრძნობ, რომ გარკვეულ ბოიკოტს მიცხადებენ ზოგიერთი მედია საშუალებები. ისინი ასევე კარგად ხედავენ, როგორ იზრდება ჩემი რეიტინგი, როდესაც არაბულ ტელეარხებზე გამოვდივარ, მაგალითად ალ ჯაზირაზე. და იციან, რომ ეს მოძრაობა უფრო სავარაუდოა, რომ სწორედ აი ამ არაბული სამყაროდან დაიწყება და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, თანამოაზრე შეიძლება აი ამ სფეროდან. არა, მე უბრალოდ ხელოვნების და კულტურის სფეროდან ამ ფირმასთან, რომლის წარმომადგენელი არის მიშელი, მისი მამა, ის არის ძალიან სერიოზული საპროდიუსერო კომპანია და მათთან თანამშრომლობთ ძირითადად ლიბანში, ბეირუთში არაერთხელ კონცერტები მიგვიწია და
სხვადასხვა სწორედ მიხვდით ძალიან მოწონს ეს საომარი ცეკვები ესეთი. I'm gonna save you. Elle me connaît selon dans l'aspect culturel parce que aussi je suis dans le monde arabe, j'organise énormément de festivals, je produis beaucoup de spectacles. I'm very successful businessman aussi dans plusieurs trucs, mais je considère que c'est mon devoir envers mes amis qui étaient combattants avec moi et qui sont morts et que j'ai entraîné dans ce combat, de continuer aussi à essayer de faire bouger les choses. მე ქალბატონ ნინოს ვიცნობ ხელოვნების სფეროდან, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრ ასე ვთქვათ კულტურულ ღონისძიებას ვუწევ პროდიუსერობას არაბულ სამყაროში და სწორედ აი აქ შევხვდით ჩვენ ერთმანეთს, მაგრამ მე მიმაჩნია ჩემს ვალად ასე ვთქვათ იმ ჩემი თანამებრძოლების წინაშე, რომლებიც მე შევიყვანე ამ ბრძოლაში და ამ ბრძოლაში შეეწირნენ, რომ ეს ბრძოლა გავაგრძელოთ ბოლომდე. Si on parlait un petit peu de vos relations avec Sokhishvili, est-ce que vous pouvez dire, est-ce que vous avez des danses favoris dans leur répertoire? C'est les danses guerrières un peu. Et il y a ce côté qui est très parce que, qui est très fort, qui est très puissant. Et je ne rate pas, c'est-à-dire que même quand ils sont à Beyrouth pour plusieurs représentations, j'essaie de ne rater aucune parce qu'ils arrivent à passer une énergie qu'on ne trouve pas facilement dans l'art. უდიდესი ძალა და ბეირუთში, როდესაც რამდენიმე სპექტაკლით ჩამოდიან, მე ვცდილობ რომ ყველა სპექტაკლს დავესწრო, იმიტომ რომ რაღაც საოცარი ძალა მოდის და ენერგია მათი ცეკვიდან. Et c'est ce qui fait qu'ils arrivent à tourner dans le monde entier parce que ça c'est universel, comme ce qu'ils communiquent peut être passé à n'importe quel peuple et tous les peuples ont envie de ce côté Ubermensch, ce côté surhomme dans leur danse, parce que ce qu'ils font c'est pas seulement de l'artistique, mais ça relève aussi de beaucoup de techniques. C'est une énergie incroyable que dégagent ces danseurs. იმიტომ რომ შეუძლებელია სოფიოში არსებობდეს რომელიმე ერი, რომელმაც ეს ვერ შეიგრძნოს. ეს არ არის მხოლოდ ცეკვა, ეს არის ძალიან დიდი ტექნიკა და discipline also, a lot of discipline. უკაცრავად, უფრო კონკრეტულად რო ვილაპარაკოთ ქართულ-ლიბანური კულტურული ურთიერთობების შესახებ და იქნება უფრო დაგვიკონკრეტოთ მისი ჩამოსვლის მიზანი რა არის? Est-ce qu'on pourrait parler plus en détail en fait des relations culturelles entre la Géorgie et le Liban, et est-ce que vous pourriez nous dire en fait exactement quel était l'objectif de votre visite en Géorgie? L'objectif de la visite c'était surtout de revoir Nino et l'équipe, et aussi j'ai profité du voyage d'un ami à moi qui est directeur d'une compagnie, on peut donner des noms. Le directeur de Red Bull pour le Moyen-Orient est un ami, et il y avait un spectacle ici. Alors il m'a proposé, il m'a dit ils sont en tournée, le groupe qui passait Flying Bar. Ils m'ont dit qu'ils sont en tournée un peu partout et qu'ils voulaient les voir. Alors il m'a dit tu viens, on ira les voir. Ils sont en Croatie, ils sont en Allemagne. Alors je lui ai dit non, on ira quand ils seront à Tbilissi. დასი და ამავდროულად მე ჩემს მეგობართან ერთად ჩამოვედი, რომელიც არის ერთ-ერთი კომპანიის დირექტორი, რომელსაც სურდა ენახა ის ჯგუფი, რომელიც ეკვატორის ფარგლებში ჩამოვიდა საქართველოში, Flying Steps. და ისინი ფაქტურად ძალიან ბევრ ქვეყანაში უნდა ჩასულიყვნენ და მე ვუთხარიო რომ აი საქართველოში რომ ჩავდნენ, მაშინ ჩავიდეთ მასთან შესახვედრად. À part le ballet national géorgien, en fait, la troupe de Sokhishvili, est-ce que vous aviez eu des relations artistiques
festif culturel avec d'autres groupes géorgiens. Et sinon, est-ce que vous envisagez de le faire? Non, je pense que je suis pas le seul enfin ils sortent d'ambassadeurs pour la culture de ce pays, vu toutes les tournées qu'ils ont fait depuis 50 ans, et que je pense que le branding de la Géorgie devrait être un peu plus fort à l'étranger, c'est-à-dire ne pas seulement compter sur les danses, parce qu'on ne connaît pas vraiment que la musique qu'on écoute quand on voit ces ballets et leurs danses. Mais la présence, et on entend parler du pays chaque fois qu'il y a des problèmes de sécurité, enfin de guerre et de choses comme ça. Mais la présence n'est pas assez forte à l'étranger. D'ailleurs, là, chaque fois que quelqu'un m'appelle et qu'ils me disent où est-ce que tu es, quand je leur dis en Géorgie, ils pensent que je suis aux États-Unis. ურთიერთობა შეიძლება ითქვას, რომ ფიშულები არიან საქართველოს ერთგვარი ელჩები მთელს მსოფლიოში, ანუ როგორც მათ იცნობს მსოფლიო, სხვა ქართულ ჯგუფებს მსგავსად არ იცნობს. და კარგი იქნებოდა ქართულის ბრენდინგი უფრო ცნობადი ყოფილიყო საქართველოში, არა მარტო სუფიშულების სახით, არამედ სხვა ჯგუფების სახითაც, იმიტომ რომ ფაქტურად მსოფლიოში თუ იცნობენ ქართულ მუსიკას და ცეკვას, მხოლოდ სუფიშვილების წყალობით და იმას, რასაც ეს ჯგუფი აჩვენებს მთელს მსოფლიოს. კარგი იქნებოდა, რომ საქართველო კიდევ უფრო მეტად ყოფილიყო ცნობადი თავისი კულტურით მთელს მსოფლიოში. სხვათა შორის, როდესაც ახლა აი ამ ჩემი ვიზიტის დროს ტელეფონზე მირეკავენო მეგობრები და ვეუბნები, რომ საქართველოში ვარ, მათ გონიათ ჯერ კიდევ რომ მე ვარ შეერთებულ შტატებში, აქ იმდენად დავიცნობენ. Est-ce que vous avez déjà un projet à l'avenir en commun avec Sophie-Chouili, quelque chose de concret? Je devrais leur en parler là, après cette conférence de presse. On a une petite réunion et on va peut-être voir la possibilité d'un projet. სწორედ ამ თემაზე სულს ვესაუბრო ქალბინინოს აი ამ პრესკონფერენციის შემდეგ სავარაუდოდ სამომავლოდ რაღაც პროექტზე. Ça c'est à part les tournées du ballet, parce que je pense qu'on va travailler sur une petite tournée, une nouvelle tournée, parce qu'ils en ont fait déjà beaucoup. Ils étaient en Égypte il n'y a pas longtemps, mais je pense aussi que c'est le genre de spectacle qu'on peut refaire assez fréquemment. C'est pas que les gens vont dire on a déjà vu, ou bien chaque fois, tous les 2 ou 3 ans, on peut refaire au même lieu le spectacle parce que les gens ont envie de redécouvrir. საკმაოდ ხშირად შეიძლება ნახოს ადამიანმა დიდი სიამოვნებით და ასე რომ ყოველ მეორე წელს მაინც შეიძლება იგივე ადგილას ჩატარდეს. 2007 წლის შემდეგ ჩვენ ორჯერ ვიყავით ელეფთერიადესის ფილმის მიწვევით. ბოლოს იყო ბატლუნის ფესტივალი, რომელიც ძალიან პრესტიჟული ფესტივალია და მანამდე ვიყავით 12 კონცერტი ერთ თეატრში ჩავატარეთ ბეირუთში და ძალიან დიდი წარმატებით. და სამომავლოდ არაბული სამყაროდან არის დიდი დაინტერესება ჩვენს მიმართ. ეხლა მოლაპარაკებები მიდის დუბაითან და ეხლა ხან დაბრუნდით კაიროდან, ასე რომ ამ ევროპული კრიზისის პერიოდში არაბული სამყარო ძალიან დაინტერესებულია ჩვენი ხელოვნებით. როგორც ვიცი, რამდენიმე კლუბის მეპატრონი და თბილისში თუ დაათვალიერა ჩვენი კლუბები და რა აზრის დარჩა თუ ნახე. Plusieurs clubs chez vous. Est-ce que vous avez déjà eu l'occasion de visiter les clubs à Tbilissi? Oui, j'ai été, mais je ne me souviens pas de nom, j'ai été dans deux clubs.
სახელები არ მახსოვს, მაგრამ ორ კლუბში ვიყავ. Maintenant, le problème avec la mondialisation, c'est que les clubs se ressemblent partout. Enfin, que ce soit un club au Japon, un club en Chine ou un club au Brésil, c'est un peu la même chose. Ils jouent la même musique de merde et les jeunes s'habillent de la même manière, les cheveux, tout ça. Donc, il n'y a plus vraiment de scène dans ce genre de clubbing. Moi, ce que je fais à Beyrouth, c'est complètement différent. ანუ აი ამ მონდიალიზაციის პროცესში ფაქტიურად ეს კლუბები ისე გავს ერთმანეთს სულერთია იქნება იაპონიაში, ბრაზილიაში თუ რომელ ქვეყანაში ყველა კლუბი უკრავს ერთდენივე ნაგავს მუსიკას ერთნაირად აცვია თუ ახალგაზრდა ხმას ერთნაირად იკეთებენ ასე რომ დიდი სხვაობა ნამდვილად არ იგრძნობა. Donc moi à Beyrouth ce que je propose c'est une formule qui s'appelle divertissement culturel, so cultural entertainment. So, because a lot of times, beaucoup de fois, les gens pensent que la culture, c'est une vieille dame qui est dans un musée ou dans un vieux théâtre et qu'elle n'est pas sexy. Alors moi, ce que j'essaie de proposer à Beyrouth, c'est nightlife experience, mais avec l'ingrédient culturel. ანუ ის რასაც მე ბეირუთში ვთავაზობ ხალხს ეს არის კულტურული გართობა ასევე დაგით ჩვენ ამას ხალხს გონია რომ კულტურა ეს არის მოხუცებული ქალბატონი რომელიც მუზეუმში უნდა იყოს შენახული და ის არ შეიძლება იყოს სექსუალური ასე ვთქვათ ანუ ის რასაც მე ვთავაზობ ეს არის რა თქმა უნდა გათანამედროვებული მაგრამ არის მასში აი ეს კულტურული ელემენტი მართლა et j'exporte ce modèle, c'est-à-dire qu'il y a musical à Dubaï qui ouvre, il y a un musical en préparation à Istanbul, il y a un Belgrade, donc j'essaie d'exporter ce système. Et l'idée c'est que sur scène, c'est une sorte de club, mais avec une très grande scène. Et sur scène par soir, il y a entre minimum 12-13 groupes et jusqu'à 18 groupes qui se succèdent par soir, chaque groupe d'une culture différente. Donc c'est cubain, tzigane, africain, Moyen-Orient. კლუბი თავისთავად, რომელსაც აქვს ძალიან დიდი სცენა და ყოველ საღამოს სხვადასხვა ჯგუფები შეიძლება 12-13 ჯგუფმაც დაუკრას სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლები, შეიძლება იყოს კლუბური მუსიკა, ციგნების მუსიკა, ციგნური მუსიკა თუ სხვა, ბოშური, უკაცრავად ბოშური მუსიკა, ანუ ყველამ წარმოადგინოს თავისი ასე ვთქვათ ხელოვნება. Chaque groupe joue seulement 10 à 12 minutes, ça c'est le maximum. Et on ferme le rideau. Le DJ il mixe avec la fermeture du rideau. On change la scène. Il y a un autre groupe qui monte. Vous allez rester combien de temps Je pars demain. Est-ce que vos idées en fait politiques que vous aviez jamais eu des problèmes dans votre activité de producteur? Oui, j'ai eu des problèmes et je sais que j'aurais pu travailler beaucoup mieux et avoir beaucoup plus de marchés et de sponsors si j'étais plus calme, mais je me sentirais très coupable si je fermais ma bouche parce que j'ai entraîné des gens vers la mort à cause des idées. Je ne peux pas que maintenant, pour des idées de business ou pour faire plus d'argent, fermer ma bouche. C'est-à-dire que même si ouvrir ma bouche va me coûter mon travail, je continuerai à parler. რა თქმა უნდა პრობლემები მექნება ამის გამო მე რომ ყოფილიყავი უფრო შვიდი და წყნარი რა თქმა უნდა მეტი სპონსორი მეყოლებოდა და უფრო ყოველგვარი ბიზნესი მექნებოდა მაგრამ მე ადამიანების სიკვდილამდე მივიყვანე ამ ჩემი ბრძოლით და არასამართლიანი იქნებოდა ჩემი მხრივ რომ ჩემი საქმიანობის გამო შემეწყვიტა ეს ჩემი პოლიტიკური პარტიორი. Merci beaucoup. Merci.
ვიზიტები ჩეკდება. შემდეგი ვიზიტის შესახებ. რა ნახა და რას მოუყვება თქვათ ახლობლებს და შემდეგი ვიზიტი როდის იქნება? En fait, ce que vous avez vu lors de votre visite et ce que vous allez raconter de la Géorgie à vos proches ou des amis et votre prochaine visite. Est-ce que c'est déjà envisagé? Ce que j'ai vu, c'est un très très beau pays, la nature, l'architecture, la culture. Une cuisine très intéressante. Parce que j'aime beaucoup manger. Un potentiel dans la jeunesse, c'est-à-dire une jeunesse qui a beaucoup de potentiel. Et ce qui m'a surtout étonné, c'est de voir le nombre de chantiers. C'est-à-dire que c'est une ville où il y a un pourcentage d'immeubles en rénovation et des chantiers partout, ce qui est vraiment impressionnant en temps de crise. C'est-à-dire que quand on va partout dans d'autres pays maintenant, en Europe surtout, on voit qu'il y a un ralentissement, alors que là, tout le monde est en train de construire et de construire. Ce qui est... Et ce qui est beau aussi, c'est le respect des vieilles maisons. C'est-à-dire que j'ai remarqué qu'il y a un souci de préserver l'héritage et le patrimoine architectural. Et une chose encore très intéressante, c'est un des rares pays où les gens m'ont dit de boire l'eau du robinet. Donc c'est intéressant comme expérience parce qu'on avait vraiment oublié qu'on pouvait ouvrir un robinet et boire. Et ce matin, j'ai bu sur la douche. Je buvais pendant que je prenais ma douche, si je n'ai jamais fait ça. Ai, ბორჯომში წაიყვანეთ იქ დალევინეთ მიწიდან ამოსული წყალი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. აჰა, ვიღაცა ეხა მოვიდა. დიდი მადლობა. Merci. La prochaine visite, je ne sais pas, mais je reviendrai, c'est sûr, probablement en automne, parce qu'il fait un peu chaud. აუცილებლად დავბრუნდები ჯერ ზუსტად თარიღი არ ვიციო, მაგრამ სავარაუდოდ შემოდგომაზე, იმიტომ რომ ეხლა ძალიან სიცხეა.